რუსთავის გარდაბნისა და მარნეულის კლინიკებს COVID პანდემიასთან ბრძოლის მიზნით ისრაელი ორ ტონამდე სამედიცინო ინვენტარს გადასცემს. ისრაელის ელჩმა სახელმწიფო რწმუნებულთან გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა გამართა და დახმარებაზე ისაუბრა. It's the 30th anniversary of bilateral relations. 26 centuries. პირველად იმხმარების ინვენტარი, რაც დამეთანხმებით ალბათ რომ ძალიან მნიშვნელოვანია იმ კლინიკებისთვის, სადაც COVID პაციენტები გადიან რეაბილიტაციას. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხატო ისრაელის საელჩოს ამ ინვენტარის გადმოცემისთვის და ვიმედოვნებ რომ ჩვენი აქტიური მუშაობით რეგიონში ბევრი სასიკეთო პროექტი განხორციელდება.